მუხროვანის ამბოხის მონაწილეები კი სასამართლოში სარჩელის შეტანას აპირებენ. უკვე გათავისუფლებული პოლიტპატიმრები კობა, ოთანაძე და ლევან ამირიძე ამბოხის დეტალებზე ხმამაღლა საუბრობენ. ამირიძის განმარტებით მუხროვანში ამბოხი არ იგეგმებოდა მისი თქმით, ჯარისკაცები 26 მაისის აღლუმში მონაწილეობაზე უარის თქმას. მეთაურები კი თანამდებობიდან წასვლის შესახებ აკეთებდნენ განცხადების გაკეთებას. პრეზიდენტმა მათი ლიკვიდაციის შესახებ ბრძანება მხოლოდ ამის გამო დასა. ყოფილი პოლიტპატიმრები ყვებიან, რომ მათ ქვეყნის დატოვება გადაწყვეტეს. ისინი ორი კვირის განმავლობაში ტყეში იმალებოდნენ, სპეცოპერაციას სწორედ იქ ჩატარდა. ოთანაძის თქმით, სპეცოპერაციას უშუალოდ ვანო მერაბიშვილი ხელმძღვანელობდა, მას დიდი უგულავა და დივით არ გამაძეც ესწრებოდნენ. ლევან ამირიძის თქმით, გენერალი დიატრიალაშვილი სწორედ სპეცოპერაციის დროს დაიღუპა. ორჯონიკიძე პიტაბრი გამიცხადა ერთ-ერთ მორიგ ხამის დაკითხვის დროს, რომ შენი, ასე ვთქვათ, მოხსენება ლონდონში რო გააკეთე, ამის გამო შენ დაისაჭე. პიტაბრი უკვე განცხადებული ეს ტექსტი. და სხვა თქმით, დამიდეს ჩემი მოხსენება და ჩემი წიგნის მასალები. და მოგვიანებით, რამდენად მე ვიცი, მიხეილ საკაშვილი უშუალოდ განკვირდით, ეს მოხსენება და წიგნი იქიდან განადგურებული. იგი ღიად დაფიქსირდა თვითონ საქართველოშიც, არაერთი პრესკონფერენცია ჩატარებულა ვახტანგ მაისაის მიერ, აფიქსირებდა ომთან დაკავშირებით, რომ შეცდომა იყო დაშვებული მაშტერი ხელისუფლების მიერ, მათ შეეძლო თავიდან აეცილებინათ რუსეთ-საქართველოს ომი, საუბარი მაგ აგვისტოს წელზე, და რა თქმა უნდა ეს მიუღებელი იყო მაშინდელი ხელისუფლების და მაშინდელი პრეზიდენტისთვის. და ზუსტად ეს გახდა საფუძველი იმისი, რომ 2009 წლის 5 მაისს მუხროვანის ამბოხებას დაკავშირებით მიაყოლეს ვახტანგ მაისაი და წაუყენეს შაშვების პრავდა.